დილავში და ვისაც შემოძიებაზე აბა როგორ ხართ როგორ ბზანდები ჩავიცი ჩემი მონატრებული კაბა ესე იგი დენა ჩემი მომდა არ გიხდება არ გიხდებაო და რაღაცნაირად იმედი და გული მქონდა აცრებული მაგრამ მე მე და მარიამ ბლანკმა ვილაპარაკეთ და მარიამმა მითხრა რომ ფრიალა კაბასო ესეთი არსი აქვს აი აი ნახეთ რა მხელაა ხო და ფრიალა კაბასო ესეთი არსი აქვს ციცკუს საერთოდ თავიდან გაჩენდეს და მე შეფიქრე ხო ზუსტადაც მეთქი აი ზუსტად ასეთი სტილის კაბა არის მეთქი და თუმცა ზღაზე მაინც არ წავიღე მაგრამ დღეს დილას რომ გამოვაღე კარტერები ღმერთად შემომანათა და მომინდა რომ თქვენთან ერთად ამისთვის და თაკოს გამოგზავნილი ვერცხლის საყურები წავსგარიყავი ასე რომ დილა მშვიდობისა ჩემო ძვირფასებო ყველას ჩემი გარდერობით მე ერთად დავალაგოთ ერთ დღეს და რაც მეტია ყველაფერი გადავკარო თუმცა ვინახავ ტანსაცმელს რომელიც 50-55 კილო რო ვიყავი მაშინ მეცვა და დიდი ხანია ისედევს თუ დავიკლებ ახალს ვიყიდი როგორმე და ანუ ერთ ცალს ან ორ ცალს თქვა შარვალ შევინახავ გასასინჯოთ ხო ისევ ჩავეტიე მომენტი მქონდეს თუ მექნება ახო მოკლედ ეხა ერთ მოვიდუღოთ ყავა და ევას დაუდგეთ ფაფა აი ეს საქმე გვავალია ხა ხო მე და თქვენ დღეს უნდა წავიდეთ კარფურში თოკოს უნდა უყიდო შარვალი ასევე მჭირდება შტატივის თავი მოდი გაჩვენებთ ახლა აი ესეთი შტატივის თავი მჭირდება აი აქ აქვს რეზინი აი კონდა უბრალოდ და ის მოძრა ეს რეზინი რომ მოძრება მე ტელეფონი ვარდება დიდ შტატივზე ამიტომ უნდა ვიყიდო ეს ფიქრობ იქ ზუმერია და ზუმერში იქნება ანუ ეს მინდა და ასევე შევალე მასში რა ქვია ღმერთო რა ქვია სუპერში და ვნახავ იმ უჟანგავი ქვაბები თუ არის თქვენ გამიწერეთ ფირმები იმ ფირმებისაც დავსკვი იმიტომ საერთოდ ვერ ვერკვევი მაგაში მე არასდროს არ მცხენია ვაღიარო როცა რაღაცაში ვერ ვერკვევი ხო და დავსკრინე და თქვენთან ერთად მივალ ერთად ვნახავ ფასებს გავიგებ რომ ვიცოდე დაახლოებით ანუ რა მქონდეს რა ღირს იმიტომ რომ მე პატარებიც კი ძვირი ღირსო და მე პატარა არ მინდა ну პატარაც მინდა მაგრამ ასე თუ ისე პატარები მაგ და ყველაზე მეტად რაც მინდა ეს არის 10 ლიტრის მოცულობის რომ აი ყველანაირი მდგომარეობის სიტუაციისთვის დიდი ქვაბი სახში მქონდეს ხო და კიდე გადავწყვიტე ისო აუცილებლად დღეს სანამ წავალთ იმიტომ რომ მივდივართ ხოლმე კარფურში ან ეგეთ ადგილას მოვდივარ და არაფრის თავი აღარ მაქვს ხოლმე აი საერთოდ არაფრის თავი და ის კიდე ანუ უბორკას და დალაგებას უნდა ერთიანობა მთლიანობა რომ ყოველდღე ძალიან ბევრჯერ დავიწყე მაგრამ ერთი დღე გავაკეთებდი მეორე დღე არ გავაკეთებდი მესამე დღე ვაკეთებდი და სანამ სხვა რაღაცას ვაკეთებდი ეს ისე ფუჭდებოდა რაც გავაკეთე ანუ მე მინდა ერთიანი სახე დავინახო აქიან გამომდინარე დღეს აი ამ კარადას და ევას იმას კომოდს დავალაგებ სანამ წავალთ და რომ წავალთ მე მოვალთ არის თავი არ მექნება ხო და ახლა კიდე ამიტომ მე დაგქრე გავუკეთოთ ევას ფაფა მე მგონი ეს აღარ არის ამიტომ მოდი მანი გავუკეთოთ მანის ვწდილობ ხოლმე რაც შეიძლება იშვიათად გავუკეთო რა ვიცი ამბობენ რომ სასარგებლო არ არისო მანი დიდად მაგალითად როგორც ციციბურა ჰერკულესი მაგრამ ანუ და ახლა გამოდინარ ვწდილობ ხოლმე მაქსიმალურად იშვიათად გავუკეთო თუმცა რა ვიცი რას გავიგებ ჩვენი მშობლების თაობა სულ მანიძე და კისელზე გასწიში ხო ხო თუმცა მაინც ვცდილობ ხომ და თან ისიც არის რომ თვითონ ევასაც დიდად არ უყვარს ეს მანი ჰერკულესი უყვარს უი
ზეთ დამეყარა. ეს მე უნდა გადავიტანო იმაში. ჭიქაში კი არა და ბანკაში. ჯერჯერობით ამას დავდებ. უნდა ვიყიდო კომენტი. დამიწერა ერთ მასაყარელმა გოგომ რომ კომენტია რომ ძალიან კაი საშუალებაა. გადასაწმენდი რაღაცეებისთვისო და უნდა ვიყიდო. ბევრჯერ შემხვედრია სხვათა შორის კომენტი და ნუ მე არ ვიცოდი რომ ეგეთი კარგი იყო. ანუ ვიზუალურად ვიცი როგორიც არის. იმდანაც ბევრჯერ შემხვედრია. ჩუნებასაც, მაგრამ მე ვიძახი ამ შემთხვევაში უბორკას. ჯერ. უბორკადა მე ისრო. ერთი აი ამ გაზის ის მე სიკვდილება საშინლად გახეხო. უტრა აი რა ვის საუკუნის ის არის. ზემოდან კი არა, ზემოდან სულ ხეხავს აი გვერდებიდან და შიგნით. და აი რა ვიცი ძალიან მე სიკვდილება. თან ვიცი რა ხელები უნდა დაგიგლიჯო, რასაც ქვია. ამე უნდა ფიქრიტო. გრძელი და ხელის ასავლებიანი ჩოტკი. აზიერებს რომ უყურებ ხოლმე იმდენი ჩოტკები აქვს. ხოლმე თან ღრმა არის. აუზე ხელაღე. ხო, მოიწეჭე ყავას მოატურე ხოლმე. ხო, ანუ ის მომენტი არის, რომ ეს არის უფრო ახალგაზრდა, ეს ერთი, რომ შეხედავ ეგრევე ეტყობა.
და მე მეორე არის კიდე ის ფაქტორი, რომ თვალები ამას ორივე აქ და თან აქ მწვანე. და დალი წყალე თვალები არ ქონდა. დალი თქონდა რაღაცა კატებს ყავისფერი თვალები იყო. დალი ხო არ ვიცი. იქნება ეგეც მოდის ხოლმე. თუმცა ის ეგ არ არის. ეს აქ თორმე კეს თუ და ის ის კიდე გამო. ეს აუცილებლად უნდა ვიყიდოთ ისა. ევას პამპერსი ხოლმე. ბოლო ჩალაში ყოველთვის ისე ახალმე რა ერთი 6 8 პამპერსი მაქვს, როცა მეორეს ყიდულობ, მაგრამ ეხა იქი რა ჩამოვედი დაღლილები გადაგვენა ეს ის და ესე გამომეპარა და ეხა ჩავაცი ბოლო პამპერსი ბახს. ანუ რომ შვიდა ძველი ვიქნები. დღეს მინდა რომ ვისაუბროთ ჩემს სამზარეულოზე ძვირფასებო. ჩემი სამზარეულოს დაგეგმვარებაზე, ჩემი სამზარეულოს გეგმებზე, თანამიმდევრობაზე, როდის რა უნდა გაკეთდეს და ასე შემდეგ. რამ აი ხა აბა დუხდეს და მომდივარ. აი აქ მქონდა ნახეთ კიდე. აი ესენი აი ჰეინცის მასივაში ეს ბარდა და ორნაირი ეს წითელი და თეთრი ლობიო, მაგრამ ამას ვადა არა, ამათ აქვს ვადა, მაგრამ რაღაცა დაჟანგებული ვით არის და უნდა მეკითხა თქვენთვის გეცოდინებათ, შეიძლება მაგ გარედან არის თითქოს დაჟანგებული ყუთი და აი აღარ შევდე რომ რომ მოგწამლოს ახლა კონსერვმა, აღარ დამიჯერს მაგათ. Sim sim adurdi sim sim adurdi sim sim misa qole bali arapeli arama qavasa ara gvaqs me da tken mara ara ushas au is rato gamo kho unda ევა სიმას ქნამოიცა ჩავთა სადაზო აი ახლა ევას თაფა უნდა და აი ასე ხა მე თქვენ დავისხათ მოდი ყავაც ვიფასებო ამისთვის კი უნდა შემოვტარიალდეთ და ქვემოთ ჩამოგიყვანოთ. აი ასე. გესაუბროთ ჩემს სამზარეულოზე და ასევე თქვენი აზრები მოვისმინო, იმიტომ რომ მე დაგეგმვარებაში საერთოდ ვერ ვიტყოდი, რომ ვარ ძლიერი, არც არასდროს არაფრის რემონტი არ გამიკეთებია და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ შეიძლება დაუშვა ბევრი შეცდომა და ვფიქრობ, რომ ბევრი თქვენგანი იქნება, ვისაც ეს გზა გავლილი აქვს და თუნდაც ის შეცდომა უკვე დაშვებული აქვს და სხვა შეუძლია ურჩიოს. ესე იგი, მე პირველში მითავიწობ, რომ მეუბნებიან ხოლმე, რომ შენ ხო გაჩუქეს შპალერი და რატო არ აკრავ შპალერს. მაგრამ მარტო შპალერი არ არის ხა. შპალერს რო გააკრავ და გაყვანილობა გამოსაცვლელია, არა ეგ ჭკვიანური ამბავი ჩემი აზრით. ანუ აქ არის ორიანი ისინი შტეპსელი, ასე ვთქვათ, შესაერთებელი. ორიანი აქ, ერთიანი აქ და აქაც ორიანი.
აქ როორიანი ის საერთოდ არ მუშაობს, აქ როორიანი ის წარმუშავს, ერთიანი მუშაობს მარტო. ხო და იმაში წquela ის არეტევა, წვრილი ძველებური თავი აქვს. ხა მე რა მინდა, აქ სულ მაქ დამაგრძელებლები და ეს დამაგრძელებლები მინდა რომ თავიდან მოვიშოროთ და მინდა რომ აი ბევრიანი დავაყენოთ. 5-6 შესაძლებელია კონდეს, იმიტომ რომ ნებისმიერი ტექნიკა იქნება, ჩაიდანი იქნება, მიკროტალღური თუ რაც იქნება შევიდეს და კიდე რაღაც დამაგრძელებლის კიდე არ მომიწიოს, იმიტომ რომ ძალიან არ მინდა ეგ ამბავი. ჩოდევას პაპას მოურიოთ. ორა მარინ ისე ჩქარა იცის ის დაკოშტება და ვერ ვიტანერე ეგ რომ მოსდის. ხო ამიტომ პირველ რიგში არის გასაკეთებელი ელექტროობა. მე ჭერი თუ გინდა თორე ჭერი გააკეთოთ, ჭერი არის შესაძლებელი. ახლა მე აქ ჭერზე ახლა არაფრის გაკეთება არ შემიძლია, რამე ისეთის უბრალოდ შესაძლებელი. უნდა შეიღებოს ჭერი. მე უნდა გაიკრასო კაფელი. ანუ აი აქ მინდა, სადაც წყალი და ის ხდება, რომ გავაკრა კაფელი. აი ამის მე უნდა გაიკრა შპალერი. ანუ მე მეუბნები ახლა რომ რატო არ გააკრავ ხო ამდენი ხანი გიდევს და ანუ კი გავაკრავ, მაგრამ ეს ყველაფერი მე ის უნდა ავანგრიო, მე ის უნდა ჩამოვაგდო, მაშინ გამოდის და ანუ ესე იგი ეს არის უფრო მეტ ხარჯთან დაკავშირებული და მაგის აზრით ახლა რომ ეს გავაკრა უბრალოდ ცოტა ხანი და მე კიდე თავიდან ჩამოხიო და გავაკეთო, ეგეც ხო დამატებითი ხარჯი. ხო, ახლა კიდე რაც შეეხება ფერს. მე ძალიან მომწონს თეთრი ფერი. ანუ არ მიყვარს ნახატები რო აქ იმას რა გვია შპალერს არანაირი არ მომწონს. ანუ კი მომწონს ხა თვითონ შპალერს უყურე, მაგრამ ოთახში გაკრული რო ნახატებია შპალერი არ მომწონს, თითქოს სისადავეს აკარგვინებს. და ასევე ამ ბოლო დროს ფერადი შპალერი არ მომწონს, ან მომწონს თეთრი, იმიტომ რომ თუ გინდა რომ ამ კვეთრი აქცენტები გააკეთო ოთახში, ამას გააკეთება ავეჯით. თუ კედლები გაქვს თეთრი, მაგრამ თუ კედლები თეთრი არ გაქვს, მაშინ ავეჯი უნდა იყოს ძალიან სადა და ძალიან შეუსაბამო იმ ფერს, რაც გაქვს. ზე დაუმატე. არა, ზე ხო ეხა დუღდება, როგორ დაუმატე. ხო. შესაბამისად, მე მაქვს ყვითელი შპალერი. მე თვითონ მარიამოს რომელმაც მაშუკა უთხარი რომ მინდოდა ყვითელი ფერი, მე თვითონ. ულამაზესი შპალერი, რომ უყურე ფიქრობ, ხო, ეგ გავაკრა, მაგრამ ჩემში არის ვიღაცა, ვინც მეუბნება, რომ არანინი, მთელი სახლი გააკეთე თეთრ ფერში. სამზარეულო ყოფილი, შეგიძლია მაგალითად მე კაფელის ზონა გააკეთო რაღაც სხვა, მაგრამ აი ეგეც თეთრი მინდა. შეგიძლია რაღაც მაგი დადგა ისეთი ფერი, რაღაც აქსესუარი შემოიტანო. აი ამ აქსესუარებს აი მე სულ სული ხვდები და სულ განსხვავებულია. და აი ეს არ ვიცი ყვითელი. თან მინდა მზესავით იქნება ეს პატარა და შეიძლება არ ვიცი, მე გადამიწყვეტია თქვენ ძმირჩიე რაც გააკეთეთ ჩემანდიას. მაგ შესანიშნავი კარგი ხარისხის ულამაზესი ყვითელი შპალერი. რომელიც ჩემმა გამომწერმა მარიამო მიყარხარ ძალიან გამომიგზანა ჩემივე არჩევანი და თხოვნი. მაგრამ ვფიქრობ რომ მინდა რომ მთელი სახლი გავაკეთო თეთრ ფერში. სადა თეთრ ფერში და მე აქსესუარები მით რა ქვია ავეჯი და იმით გავაფორმო ისე რომ აი სულს და გულს რომ უხარია. Ну რა თქმა უნდა არ მოელოდეთ რომ ეს ერთ დღეში იქნება. ნელ-ნელა იქნება, ერთიანი თანხამა ხელში არ მიჭიოს, მაგრამ ანუ ვამბობ იდეას, როგორ მინდა რომ გავაკეთო. ასევე აი აქაურობის დაგეგმარება მიჭირს ძალიან. აი უზომოდ, ეხა ნახეთ. აქ არ დგას ამ ოთახში მაცივარი და დგას შემოსასვლელში. მე ძალიან არ მომწონს, ძალიან არ მომწონს შემოსასვლელში დგას მაცივარი. მაგრამ არ ვიცი სად უნდა დავდგა მაცივარი, ნახეთ. აქ დგას გაზი, ესეც არ მომწონს ძალიან, რომ აი აქ დგას გაზი, აქ არის წყალი და შუაში არის პატარა ადგილი, აქ ყოველთვის ჩადის წუწები და არის ძალიან არაკომფორტული. მინდა გავაკეთებინო, როცა გავაკეთებინე ისეთ სამზარეულო, რომ იყოს ერთიანი, აი ესეთი მოხვეული,
ანუ აქ მიჯდება კედელთან და არ კიდე შუაში ასეთ მიდგმული კი არ ექნება ერთმანეთს, ამიტომ ერთიანი იქნება. სამუშაო დაფათაც გამოგადგება, რომ თუ რაღაცა იმას იზავრა, ქვიაცეთ გააბრწყელებ ან რაღაცას გააკეთებ. და ასევე წუწები არჩევა არც აქ და არც უკან, თან იქნება მიდგმული კაფეზე. ეს სულ ზღაფავს და ბოლო დღეებს ითვლის და ნელ-ნელა მინდა რომ ფული შევაგროვო და ვიყიდო კარგი ის რა ქვია საერთხი მანქანა და მინდა რომ დავდგა აი ამ ადგილას ეს შკაფი სულ მინდა რომ ავიღო აქ ქვემოთ მინდა რომ დავდგა ეს რა ქვია საერთხი მანქანა ზემოთ მინდა გავაკეთებინა ჩაშენებული შკაფი აი აქ ნახეთ აი ამის გასწვრივ რომ იყოს ჩაშენებული შკაფი ანუ საერთხი მანქანა იდეაში რომ საერთოდ არ ჩანდეს ამ მეზობელს აქ ნემოთ ეგრე გაკეთებული ძალიან მომეწონა რომ ნახე. ანუ საერთხი მანქანა აქედან გავა, მაგრამ მინდა რომ აუცილებლად ვიყიდო ჭურჭლის საერთხი მანქანა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ბევრნი და დღეში 3-4 ჯერი ეცხება ჭურჭელი და ამას ძალიან ბევრი დრო და ენერგია მიაქვს, რომელიც მინდა რომ დავზოგო. ამიტომ როცა ვიყიდი საერთხი მანქანა, მერე უკვე მინდა ჭურჭლის საერთხი მანქანა აუცილებლად ვიყიდო. ესე იგი, მინდა რომ აქ როგორღაც თუ შეძლებ შემოვიტანო მაცივარი. ჭურჭლის საერთხი მანქანა. გაზი ჩაშენებული მინდა რომ გავაკეთო და ასევე ის წყალით შიგი იქნება ჩადგმული და ბევრი ღრმა თაროები, იმიტომ რომ სამზარეულო საჭირო ბევრი რაღაცა. ეს თაროები, რომლებიც აი ძალიან არაპრაქტიკულია, ანუ აი ეს კი ქვედა კი არის, ცოტა ღრმა, მაგრამ ზემოთ რაც არის ძალიან არაპრაქტიკული თაროები. მინდა რომ ყველა იყოს ერთ სიგრძეზე და ნუ ახლა აი მაგალითად აქ ხვარი ნახე. აი ასე რომ შეჭრილია. ყველა მინდა რომ იყოს ერთი სიმაღლის და ყველა მინდა რომ იყოს ჭერამდე. იმიტომ ნახეთ რამდენი ადგილი ჭერამდე იკარგება. ანუ ბევრი შესანახი აუცილებლად უნდა მქონდეს. ახლა მაგალითად ხო სიტყვა ეკასთანო ვიყავი ხო? ეკას ქონდა დიდი სამზარეულო. ისეთი აი ვუთხარი კიდევაც რომ ქალს უნდა მქონდეს დიდი სამზარეულო. აი ძალიან ბედნიერება ქალისთვის. დიდი სამზარეულოა და იქ ყველაფრისთვის არის ადგილი, რომ აი ბევრი შესანახი ადგილი ქონდეს. მადოს მაგალითად წინ ხო აქ ერთი ოთახი სადაც ადგილობს და უკან სამზარეულოსავით არის და ეს თან არის საკუჭნაოსავით. ანუ იქ აი ესე ჩვენ ვხდებით, ეგრე არის ხდებიან და არის სულ შესანახი ადგილი, ხო? ანუ მეც მინდა რომ ბევრი მე რადგან არ მაქვს შესანახი ადგილი საკუჭნაო ასე ვთქვათ, ხო? მინდა რომ ისეთი თაროები გავაკეთო მრავალფუნქციური. ეს კედელი მაგალითად ანახეთ, საერთოდ დაკარგულია, სარიერა. იქაც მინდა რომ შკაფები იყოს სულ ასე გამოყოლებად. და იცით რას ვფიქრობ? აბა თქვენი ბრწყინვალე აზრები დამახმარეთ. ნახეთ ამ სახ, აი აქ იყო კარი. ნახეთ ემჩნევა კიდევაც, ამოშენებულია. ნახეთ აი. ხედავთ? იყო კარი. ვფიქრობ, აქ ხო არ გავაკეთო არკა მისაღებში გავა. და აი ეს კარი ხო არ ჩავკეტო საერთოდ. აი აქ მე უკვე მაცივარი დაიდგმებოდა. და აქედან ექნებოდა შემოსასვლელი. აი ვფიქრობ და ვფიქრობ. აქ ჩვენი ოჯახისთვის სასადილო მაგიდა მაინც არ დაეტევ. აქ უნდა დავთო პაჭაცა მაგიდა რომ აი მე რომ დამჯდები და ვთქვა ჩემი გამომწერი რომ მოვა 2 3 4 რომც გამოვწიოთ 4 გოგო რომ დავეტიოთ მაქსიმუმ. თუ რა და ორი ადამიანი რომ დაჯდეს კოხტად. ამ ესე პატარა მაგიდა სასადილო ზონა მინდა რომ იქ გავაკეთო და ამ ზამთარს ჩვენ სადღე იმაში ვიქნები ზალაში. ამიტომ რომ აქ გვაქვს გათბობა და გაზაფხულიდან უკვე იქით ოთახში გადავიტან საძინებელს და ამ ზონას მოვაწყობ დასასვენებლად მისაღებად, როგორც უნდა იყოს მისაღები. ხო, და ასე სასადილო ზონაც იქ იქნება. მაქსიმალურად იაფიანი, მაქსიმალურად სწრაფი, ლამაზი საკუთარი ხელებით მინდა რომ გავაკეთო და ეს იგი გული მეწურება სიხარულისგან ისე ძალიან ვარ მოტივირებული. დღეს აუცილებლად მინდა გადავხედო სამზარეულოში, მინდა დიდი კაფელები გავაკეთო. იცით რატო? კაფელებს შუა ხო ადგილია. და კაფელებს შუა ადგილია, მან ცხიმი ჩადის ხოლმე მაინც და მინდა არჩება ცოტა, არჩება ნაკლები კონდეს აი ეს გადაბმის ადგილები, ვიცი დიდი ფილებიც არის. და ეგეთები მინდა ვნახო და მინდა ვნახო ფასი რა არის. ხო. და ასე მინდა кайხელოსანი რომ მომაძიძის ელექტრობაც კაფეის ხო კიდე
ეს იატაკი შემოსასვლელში ის გამოსაცვლელია, კაფელი, საშინელი კაფელი, აი მეტლახი, საშინელი მეტლახია, პროსტა საშინელება. და აქაც რა ვიცი, არ მომწონს ეს, თუმცა ეს ჯერ მუშაა. ამიტომ ამას ჯერ თავს გავანე. აქაც ფიქრობ როგორ გავაკეთო. ეს პატაკონიკი როცა გამოვცვლი ამ ბანჯრას, გამოვციო ეს პატაკონიკი, ესე დავტომო, თქვენ როგორ ხმარობთ, ანუ გამოწეული გაქვთ თუ არა, თუ აი ფიქრობ ხოლმე აქ მთელ სიგზაზე მაგიდა ხო არ გავაკეთო ბარის კამერით. მოკლედ იმდენი იდეა მაქვს ხოლმე, რომ მე ტვინი მიდუღდება. ინტერესზე უნდა დავძებნო ისინი ფოტოები და იქ იდეები მოდის ხოლმე უფრო. ის ხო არ გაკეთდა. აფა. ამას თობაში ევას ფაფა გაკეთდა. ხო და ესეა ძვირფასები ეგ ამბავი. და იქამდე კიდე პირველადი რაც არის, ვეძებ კარგ ელექტრიკს და ვალაგებ სახს, იმიტომ რომ თუ ზედმეტი ნივთები გაქვს, შესანახი ადგილს აუცილებელია. და თან თუ ზედმეტი ნივთები გაქვს, მაინც ვერაფერს ვერ დაალაგებ. ანუ უნდა გქონდეს ეგ ორი. აუცილებელი ნივთები უნდა გქონდეს მარტო და პლუს შესანახი აუცილებლად. დავაკეთებ. всё, დღეიდან რძით გაუკეთეთ, იმიტომ რომ ძერო არ გქონდა ეს გაჭირვების იყო ხოლმე, გუშინ ხო უკეთებ. ხო და დღეიდან გაუკეთე რძით. ესე იგი ის ბორში რა ბარაქიანი იყო. ორი დღე ხო გქონდა და კიდეა დღეს. ორი დღეს არის მეორე. გუშინ არ გავაკეთე. ხო, გუშინ გავაკეთე. წინა დღეს რომ მოხარშე, ესე იმიტომ ახსოვს. დღეს არის მეორე და მე დღესაც ხო არის. თან გუშინ, ანუ მარტო სადილად კი არა, რამდენჯერ ჭამა ყველამ. ბავშვებმაც. მეც იკამაც ლიას არ ვაჭამე. ოღონდ აი ეს ეს იყო მე მგონი გარჩეული ფილები შენი. მოასარი არ გადმოსული. ნუ იქ დაუნყრები. ლი ამ ოთახში გადმოვიდა. ხოდა მე რა ამ ოთახში კიდე ჩვენ გადავალთ აი აქ ახალიფერი არ ჩვენ. ხოდა აი ასე. გაჭირვებულებისა კი არ არის, კაცო, ჩვენი გაჭირვებისა იყო, რომ არა ქონდა იქ მაცივარი. არა, მე მკითხე თქვი, რომ მაცივარი რო არა გაქვს, ძე გაფუჭდება. ეს გუშინი არ ფუჭდება. ანუ მატერიალური გაჭირვება არ მიგულისხმება. დაუმატერეცე? არა. აიო. ხილი და ყავა არის იდეალური.
კიდე ესეთი რაღაცები მსახს ხლამავს. უნდა თუ გაკაიდო ხო, კაი რაღაფერში არ ჭირდება. არა პრაქტიკულია, დიდი ადგილი უკავია. თუ დუხავკა გააქტე, თუ არ გაქვს კი. დედა კარგია. მომინატრა. უნდა გამოვაცხო ამ დღეებში ხალჭაპური, უნდა გამოვაცხო ამ ცხარი, რა ვიცი. ძალიან მომინატრა კეთება და სახში გაკეთებული საჭმლის გემო მომინატრა. თუნდაც ხალჭაპურით სახში მინდა გამოვაცხო. ვენეჟი ამდენ განეკები კარგს. მაშინ გაკეთებული სუცხოალი. დღეს ყველი უნდა ვიყიდოთ, აი. ერთ ჩამოვედი, ყველი არ მაქვს და. ნიბალი შეერი ბა. ახლა მჭირდება ერთი მცოდნე ადამიანი, რომელიც მოვა, შეხედავს სახეობას და მეტყვის. აი ეს. კიდე აი ეს კარმიზე მიდავ ჩამოყარო ძველი. აწანა არა მაგ. ვერ ვიცან. აი კიდე აია. მინდა ზემოთ რო არის დამაგნებული წერში. თამამდროვე. ეს იყოს, იმიტომ რომ ჯერდი არ ჩანს ეს სივრცე ზოზე პატარა, ოღონდ კიდე პატარა სამხელა კარნიზი რო გამორჩხელი ზი პატარა ზემოთ და ანუ უფრო ამაღლებს იქიდანვე რომ მოდის ფარდა. მე ლამაზი ფარდები. ლამაზი თეთრეული. რომელი ხანი არაფერი გამიახლებია. იცი რა არის? ეგ თავის მოვლასავით არის, როცა არაფერს არ აკეთებ, მოტივაციაც არ გაქვს, რა ვაფშე. თუ თავს არ ული, არ კაბას კი არ გინდა რომ იყიდო. და აკაც ეგრეა რომ თუ მაგალითად აკეთებ, უვლი, გააქსი ლამაზი ხედავ, ხო? მე გინდა რომ იქ რაღაცა. თუ არა ვაფშე იკიდია. ანუ მაინც არა და ვფიქრობ რომ უფ მე არასწორია იქ მიდგომა. თაჩის თეთრეული მქონდა. თორნიკერო დაიბადა მაშინ მაჩუქეს. 10 წელი. სანამ არ გაიხა, ფერი არ გასულია. ანუ ძვირი იყო, მაგრამ ზარმაგალი იყო. და ფარდები კიდე დღემდე მაქვს. ზუსტად ისევე გამოიყურება როგორც მაშინ. მაშინ ვიყიდე ეს. არ მიყვარს რომ იყიდი თეთრეულს. უნდა მე რამდენიმე გაიცვაში ფერი გასდის. მე ჩემი რა? სამი თვე ვაგროვა მაგას პული. და სამი თვის მე ვიყიდო. სამჯერ ძვირი გადაიხადო. მაგრამ ფერი არ გაუვიდეს. უნდა გარანტია არ იქნება, თქო უნდა ძვირს რომ გადაიხდე ფერი არ გაუვა. აკაია სიცოცხლე. მოგონი ძალიან კაი იქნება. ეს კაი რომ გაიხსნას. არკასავი რომ გაკეთდეს. ოხნასასადილო. გაიხსნებულ პონჩი რო იყოს. ოღონდ ერთ მომენტში გაკეთებული უნდა იყოს საფავრობა, ხო? ეხლა მაგალითად ამის გახსნა საშინელებაა. დაიგმა სისა. მაცივარი. ეს ზონა გამოყენებული იქნას. აი ეს ბოლომდე. მაგრამ აქ მე მაგითის ადგილი აღარ იქნება. მაშინ ესეთი მაგი და მაგაკეთეს ბარის მაგიმების კამებით. ხო, კიდე რომ მეუბნებიან, რომ მიწერენ, რომ შენ არავის არ უშვებს სახშიო. მე ძალიან მინდა, რომ ჩემი საყვარელი გოგოები ვინც არიან, ჩემი გამომწერები მოვიდნენ ჩემთან. თქვენ წარმოიდგინეთ, უდიდესი მოტივაცია მე აქ ვარ დავალავო, გავაკეთე, ზუსტად ეგ არის. ჯერ მარიამებს რო შევხვდი, მაშინ მეუთხარი რომ მეთქი, რა დავალაგებ მეთქი.
და უნდა მოგიწვიოთ მე, აი ცით რა მითხრა ეს ფოტოში. დავამტკიცე. აგრე მითხრეს ჩვენ თუნდაც ახლავე წამოვალთ შენთან. ჩვენთვის ეს არაფერს არ ნიშნავს. რა თქმა უნდა, ყველას უნდა კარგი გარემო, მაგრამ აქ მე მართ მითხრეს, რომ მე მათ ვუყარო. ისე გავბედნიერდი. ვერ წარმოიდგენთ როგორ გავბედნიერდი. ხო და მინდა ზუსტად რომ ჩემი გოგოები მოვიყვანო ხოლმე. ასეთში მართლა არ მაქვს სურვილი, მართლა. და როცა იქნება, ნუ ჯერ დაალაგებული, მე პატარ-პატარა რაღაცები გაკეთებული. აი მე უკვე კი, მე უკვე სიამოვნებით. ახლა ბუნებრივია ყველა არა, ვისაც ვიცნობ და ვიცი ვინ არის და ახლა ეკასთან ვარიყო, კორონა და შენთან არისო. ჯერ ერთი მაშინ არც მახსოვს გოგოები რომ მოვიდნენ და სახლში არ შემოუშვენ. მე მგონი ორსულად ვიყავი მაშინ და თუ ახალი გაჩენილი მყავდა, თუ ორსულად ვიყავი და ახლა წარმოიდგენთ თქვენ როცა ამ პატარა ბავშვი ყავს, ან ორსულად ხარ, როგორია ხო ეგ? ჯერ ერთი, მერე მეორეც კი და ადამიანი ქუჩაში რო დარჩება ბავშვებით სახლში, მეც რო ვიცნობდე და ვიცოდე ვინ არის, მეც შემოვიპატიჟებ ჩემთან, თუ მექნება რა თქმა უნდა ოთახი სადაც დავაწვენ. და ისე ყავაზე მისვლა სხვა დაკვირთვა აქვს. ანუ მე ისე ყავაზე არ მისულარი და ისე ყავაზეც ის გოგოები, ვინც ჩემიანები არიან და ვისაც ისე რაც ხვდები და ვიცნობ და ვიცი, იმათ ისე ყავაზეც რა ვქნათ, ახლა კორონა არის, მაგრამ ცხოვრება ხო არ ჩერდება. ხოდეშეს ძალიან გაგებით მოეკიდნენ და არ წყენიათ მაშინ გოგოებს და ძალიან მადლიერი ვარ და არ დამვიწყებია რომ ვთხარი რომ გავაკეთებ მოგიპატეჟებ მე თქვი არ დამვიწყებია ასე რომ ყველაფერი წინ გვა ხილი არის გემრიელი სასარგებლო ჯანსაღი ყველანაირად კაი. იცით რა მიყვის? საერთოდ არ მომნატრებია ჯანკ ფუდი. Ну, შაურმას სულ ჭამდი, მაგრამ ბურგერები, KFC, вообще მომნატრებია. მოგეთ წინ ჩემო ძირბასებო. დიდებული რა გვალოდება? ხაზზე იყავით. მეორე არხსაც ვდებ ხოლმე ლოგებს. შემამჩნია უმეტესობა აქ უყურებს და იქ არ უყურებს. არ მინდა რომ იქ მარტო სულ ჭამის კონტენტი იყოს. მინდა რომ ორივე არხზე იყოს ლოგები. და არ გამოგეპარავთ ხოლმე, იქაც ვდებ. ეხლა უნდა დავდო მაგალითად კითხვაზე პასუხი. გუშინ მკითხა ჩემმა საყვარელმა ანამ. ზედმეტად ხვა გაიხსენიო ხალხთან. და ანუ მაგაზე საღამოს ბლოგი საუბარი იქნება მეორე არხზე. ამიტომ იქაც გადავიდეთ ხოლმე და უყურეთ. ჩვენ ორ არხზე ვართ ერთად. მიყვარხართ ძალიან, კოსმოსი ახალი და კარგ დღეს გისურვებთ თქვენ და უსურვებთ ჩემთან.